კოლეგებო, სამშაბათის პოლიტიკური განცხადებების ფაქტორად დასასრულია და შეჯამებას გავაკეთებ. მთელი ოპოზიციური ძალის ხმევა აი ამ განცხადებას დაადასტურებს, რომ მიემართება სააკაშვილის პოლიტიკური რეაბილიტაციისკენ. ეს ყველაფერი კი ნათლად დაადასტურებს, რომ ამ ერთ ბელადს და მის გიჟურ მოქმედებებს მიბმული ადამიანები ხართ და პოლიტიკოსები ხართ და მეორე მხრივ ადასტურებს იმას, რომ თქვენი დამოუკიდებლობა არ გაიშვას. და თქვენი ცალკე მდგომობა თუ რაღაცა მესამე ძალობა ეს არის მხოლოდ საზოგადოების შეცდომაში შეყვანა და მეტი არაფერი. ყველა ამ ოპოზიციური ძალების ვინც აქ ხართ, ან იწყებოდა, ან სრულდებოდა სააკაშვილზე ზრუნვით და მერე დაგვიჯდებით და დაგველაპარაკებით, რომ როგორ წარმოადგენთ რაღაცა მესამე ძალას და როგორ იმიჯნებით ნაციონალურ მოძრაობას. პირსისხლიანი ჯავათიო ახსენა ბატონმა არმაზმა. და ვიფიქრე, მიხეილ სააკაშვილზე საუბრობდა. შორს რატომ იბრძანდებით? აქვე გყავთ პირსისხლიანი ჯალათი, რომელსაც დღენია და კიცავთ. და ადამიანს შურისძიება არისო, ანა წითლიძე მახსენა სააკაშვილის მიმართო და ანუ იურიდიული ტერმინი რომ არიცით, რომ დამნაშავემ სასჯელი უნდა მოიხადოს ეს ერთია, მაგრამ ადამიანურადაც არიცით, რომ ამდენი ასიათასობით ქართველის წინაშე რომ დამნაშავე არის თქვენი ბელადი. იმან უნდა მოიხადოს სათანადოდ სასჯელი, მაგრამ სათანადოდ ვერ იხდის ნამდვილად, იმიტომ რომ ჩემმა კოლეგამ ძალიან კარგად აღწერა რა ფუფუნებაში იმყოფება სამწუხაროდ, მხოლოდ იმიტომ, რომ თქვენი მანიპულაციები დღემდე გარკვეულ გავლენებს ახდენს, თუნდაც რაღაც საზოგადოების პატარა ნაწილზე ან ჩვენს დასავლელ პარტნიორებზე. მაგრამ მიხეილ სააკაშვილის დასავლეთთან ასოცირება დასავლეთის იდეას აზიანებს. და თუ მიხეილ სააკაშვილი დასავლეთის ზრუნვის საგანია, ვისი პასუხისმგებლობა იყო მისი დანაშაულები? და ვინ აფარებდა ან დღემდე ვინ აფარებს და ვინ ლობირებს აი ამ დამნაშავე ადამიანს? ეს არის კითხვა და კითხვა ჩდება ასევე რა დავალებებს და რამდენად სუვერენიტეტში ჩარევას აქვს ადგილი, როდესაც სალომე ზურაბიშვილს მიუნხენის კონფერენციაზე კონკრეტულ დავალებებს აძლევენ მიხეილ სააკაშვილის შეწყალებასთან დაკავშირებით. ეს არის რა თქმა უნდა კოორდინირებული, რა თქმა უნდა რაღაცა კუთხით ორკესტრირებული და ძალიან სამწუხარო. მათ შორის იწყება აი აქედან, თითოეული თქვენი განცხადებით ნაციონალური მოძრაობის წევრები არ ჩერდებიან და სალომე ზურაბიშვილს მიმართავენ და ასე ვთქვათ, ანამუსებენ, რომ მიხეილ სააკაშვილი შეიწყალოს. მე არ მგონია, რომ ეს ცალკე მდგომი პროცესია, პრეზიდენტის ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის დუმილიც სამწუხაროდ ადასტურებს იმას, რომ ეს კოორდინაცია თვალნათელია. კოორდინაცია ნაციონალური მოძრაობის ფორმალურ თუ არაფორმალურ დაჯგუფებებს შორის და სამწუხაროდ კოორდინაცია სალომე ზურაბიშვილთან, რომელმაც ჩემს განცხადებას აი ამით დავასრულებ, რამაც ნამდვილად შემაშფოთა, ეს იყო ერთ-ერთი უცხოურ გამოცემას აძლევს ინტერვიუს და ამბობს, რომ საქართველოს უნდა იმუშაოს, რომ დაეწიოს უკრაინას და მოლდოვასო. რაში უნდა დავეწიოთ, ქალბატონო სალომე, უკრაინას ომში დავეწიოთ თუ მოლდოვას დსთ-ს წევრობაში? თუ რაში უნდა დავეწიოთ, როდესაც ევროკომისიის ანგარიშებით ადასტურებს, რომ საქართველო ერთ-ერთი გამორჩეული ქვეყანა არის, სწორედ ამ ტრიოში იქნება თუ ნებისმიერ სხვა კანდიდატ თუ მაშინ ასოცირების ქვეყანას შორის, რომელიც სათანადოდ ასრულებს რეფორმებს და საუკეთესო შეფასებები გვაქვს? საკუთარ ქვეყანას ეცით ყველა პატივი და მერე დააყენეთ პირადი ინტერესები. მადლობა. მადლობთ პაატა მანჯგალაძე, ტარიელ ნაკაიძე, რომან გოცირიძე, ირაკლი კერცხალია.